და ბრუნდით და ვაგრძელებთ გადაცემას გასულკვირას ამერიკის შეერთებულ შტატებში სამი ამოუცნობი ობიექტი ჩამოაგდეს. თუმცა მოგვიანებით ეს ამოუცნობი ობიექტები აღმოჩნდა რომ ჩინური საჰაერო მზვერავი ბურთებია. Თავისთავად ამ ამბავს ძალიან დიდი მითქმა მოთქმა მოყვა სოციალურ ქსელებში, შექმნა უამრავი კონსპირაციის თეორია. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ დღეს ჩვენთან შუადღეში ზუსტად ამ თემებზე გველაპარაკა. Ცნობილმა საერთაშორისო მარკეტინგულმა და კვლევითმა ორგანიზაციამ იფსოსმა სამი თვის წინ ჩაატარა კვლევა და მსოფლიოს 36 ქვეყანაში გამოკითხა მოსახლეობა. გამოკითხულთა 18% ფიქრობს, რომ 2023 წელს დედამიწას უცხო პლანეტელები ესტუმრებიან. Შეგვიძლია ახლა უფრო მეტი დეტალი გავიგოთ ამ ცოტა ერთ შეხედვით დაუჯერებელ, მაგრამ ცალსახად იდუმალებით მოცულ საკითხზე. Ჩვენი სტუმრები არიან ვინ თუ არა უფოლოგი ერეკ ლეშონია და მომღერალი მარიამ როინიშვილი. Მარიამ, პირველი ძალიან გიხდება ახალი ვარცხნილობა და დაუბრუნდეთ კვლევის შედეგებს. 18% ჯერა რომ 2023 წელს ეწვევიან organizații ჩატარებული და სინამდვილეში ესენი აქ არიან თავის კაცობრიობის დასაბამიდან ესე და იმ მომენტებს როცა არის უფრო სწორად აქტიურდებიან მაშინ როცა დედამიწა შედის გარკვეულ დაძაბულობის ფაზაში და დაძაბულობის ფაზაში რა იგულისხმება? Როცა დედამიწა გადის გარკვეულ უბნებს ესე თქვა კოსმოსის რაც არის ახალი გამოსხივები ახალი დაძაბულობები წესები პრინციპები მაშინ იწყება აგზნება დედამიწის იწყება მიწისძვრები, ომები, კატაკლიზმები, ვირუსები. Აი ამის წინ ესენი იწყებენ აქტივიზაციას, ხოლო მაშინ გვაქტივებენ, იძლევენ ინფორმაციას, კაცობრიობა როგორ გადარჩეს, სხვა სხვა რეგიონში თუ არის დაძაბულობა, იმის წინ იწყება. Კალთონ სოფოსახლოს მაგალითად 80-იანი წლების ბოლო, 90-იანების დასაწყისში, როცა ბუმი იყო ამ საკითხის, მაშინ ეს რეგიონალური დაძაბულობა იყო და მაშინ გვაფრთხილებდნენ პრაქტიკულად. Ყოველ მეოთხე მაინც ხდებოდა მსგავსი. გვაფრთხილებენ რას ნიშნავს? ხო. როგორ გვაფრთხილებენ კონკრეტულად? ანუ არსებობს ესე იგი, თუ დაუშვებთ ამ სხვა ცივილიზაციების და სხვადასხვა იმ ძალების არსებობას, რომელიც ჩვენ თვალსაჭირს იქით არის, აქ მარტო უცხო პლანეტებზე არ არის საქმე, აქ არის წმინდა ძალები, სულიერი, დაუშვებთ სამყაროსეული შემქმნელი ძალები და ესე იგი. ეს მას იციან თუ როდის შევდივართ სირთულების ფაზაში. ეს ერთი. Მეორეც სხვადასხვა, ესე იგი, დედამიწის სხვადასხვა ადგილზე, თუ რამდენად არის აგზნებული საზოგადოება ან ბუნება, იმას ხედავენ და ამის წინასწარ გაფრთხილება ხდება, რომ დაუშვათ მიდიხართ არასწორი გზით, მიდიხართ აგრესიით. Ახლა ძალიან მიეწყო კოვიდი, ომი რუსეთ-უკრაინის მიწისძვრა თუ ჩვენ გვეჩვენება, არ ვიცი. 2000 ესე იგი, არის აი ეს აგზნების ციკლებზე როცა საუბრობ ჩვენთვის იყო დაუშვათ, ეს იყო 97-დან 97 წლამდე, როცა აქტივიზაცია იყო ანომალური მოვლენების და ჩვენც ეს რეგიონი შევედით ძალიან ის აგრესიულ ფაზაში. მაშინ იყო დაიწყო მიწისძვრებით, დაიწყო ტექნოგონიური კატასტროფებით და გაგრძელდა ომებით, შიდა ომებით. მერე ჩამშვიდა ეს ციკლი. Practicul ჩვენ ეს კავკასიის ტერიტორია არის, როგორც ადამიანებში არის, დაუშვათ წინასწარ მეტყველი. ესევე არის დედამიწის ზონაზე ეს ტერიტორია და ეს ნაადრევად გადის რაღაც პროცესებს. Ანუ თქვენ ჩვენ ტერიტორიას გულისხმობთ, აქ რა პროცესები მოდის მოგვიანებით სამყაროში. მოგვიანებით უკვე დედამიწაზე გადადის მსგავსი პრობლემატიკა. Და რა უკაცრავად შემზადებული? Rato ჩვენთან. Ну, ანუ აგიხსენით, როგორც ორგანიზმში არის გული, ღვიძლი, ყველაფერს თავისი ფუნქცია აქვს, ესევე ადამიანებში საზოგადოებაში არის წინასწარ მეტყველი, არის შეულებრივი ადამიანი, ესევე დედამიწაზე კავკასია ეს ის ადგილი სადაც პირველადი ინფორმაციის მოსვლა, გადამუშავება, მე ეს გადადის ნოოსფეროში, ჩვენ გარშემოცვლის სფეროში და ნუ საბოლოო ჯამში კაცობრიობის განვითარებას გარკვეულ ბიზნესს და მიმართულებას აძლევს და ესევე ჩვენი შემზადება მოხდა 84-დან 97 წლამდე. დღესდღეობით ჩვენ უკვე ვიცით რა მოყვება კონფლიქტებს, დაძაბულობას, ამ დაძაბულობის ფაზებში ყოფნას და ამიტომ დღეს როცა უკვე დაიწყო უკვე თრიანად დედამიწაზე დაიწყო ეს პროცესები დაძაბულობის, დაიწყო დაავადებით, გაგრძელდა, ანუ დაძაბულობა მოვიდა, დედამიწა დაიძაბა, დაიძაბა ბიოსფერო, ადამიანი, საზოგადოება. დაძაბულობის დროს ეს ურთიერთ გადაჯაჭული ეს ციკლია, დედამიწა, ადამიანი, საზოგადოება და როცა დედამიწა იძაბება, იძაბება ადამიანის საზოგადოება, საზოგადოების აგზნება ძაბავს ისევ დედამიწას და ეს ციკლი თუ არ არის სწორედ მართული, თუ არის აგრესიაზე საუბარი, ანუ არასწორი რაღაც ყოფაზე, ეს უფრო ძაბავს სიტუაციას, აი ცეცხლზე ნავთი რო დავასხათ ესეთი სიტუაცია და როცა უკვე დაგროვდა ბევრი უარყოფითი დედამიწაზე,
nu, ასე თქვა, 2007 წლის მერე დაიწყო ისე ვაგზნება, ისე დაიწყო ანომალური მოვლენები. Იგივე საქართველოში დაიწყო ეს ხანძრები იყო, ანომალური მოვლენები იყო დაწყებული თვითალების მოვლენები ოჯახებში, ქართლში. Ანუ ბუნება გველაპარაკება. ბუნება და სამყარო გველაპარაკება და მერე ეს გაგზელდა, გაგზელდა 2016 წელს იყო კუმისის მოვლენები, ესეთი როცა ათასობით შემთხვევა იყო, ეს ვთქვათ, კონტაქტი სარამიწერასთან. Da, mere, ce am șut, da, e clar, uite, și uite, la ușa ta, la parolobiții, mecanismul ce ai, tu am cu ecranul. Parolobiții. Da, am uite, am cu ce am șut, da, informația, da, sunt musa să-l iau informația, da, clar, că voli, da, va de evident, da, am tare voli, am uite, movi, da, uite, sunt oameni să-l istri, su cu ei. Da, da, ce uite, zeli, ti si s-ar ua, da, mine, ce se vrea, la gabinet, da, ce uite, zeli, ți-am uite, mesi, e bat, mi-ți ai mahal. Hei, mă, s-rodi, s-a tu, kegma, uite, virga la gabinet, s-a tu, cu tchira, trasa, tu, e vheda, ta, vi, cu am tu, șuolo, toalit, cu ce sami stagereba. Mere, vi, cam atât, pe urilu, ai am hela, sam, aroși, rogoșeid, leva, araș, se bob, de se scola pe. Mariam, ce n-am de nedat, uite, amis, am scăzut, ha? Mă cușez de baroan, am testat, am cerut de sute, zăt, sustat, zăt, cavi meu repșen se trebuie. Ai am chela să am arăște aset usas rulă pe șez le valo mart, adamian, aset ambiții urepi, otram holot, holot, trend, mi-ot da. Nu picropram să am arăt, beurat la mezie, da, beurat s-a interesua, im picrit, da, im hrmarț meni, trom, ha, mart, o aru, ar trat, cum unda, da. Arsebobben, arsebebi, romlebic, albat guaptrileben, guiparaven, dar ძალიან საინტერესოა. Ah, vin mescuarit, snopin, snaha. Icirari, met, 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 mașin ძალიან ხშირად ისმოდა ეს ყველაფერი, მახსოვს ერთ-ერთი მომღერლის დაჟე ვებმაში უკაცრავად ერთ-ერთი მომღერლის ვიდეოში, ასე ვთქვათ, უკანარი ობიექტი, სადაც ამაზე იყო, კი ბატონო, აღარ დავასახელე. კი, კი. ბესონის გადაღებულია ეს. კი, ძველ კადრებში არის და ეს რაღაც სულ იყო ამაზე საუბარი და სულ იწოდა ჩემში ძალიან დიდ ინტერესს და მე მახსოვს ჩემი ძალიან ახლო ნათესავი, რომელიც მუშაობდა ბატონ თალესთან, ოპერატორი იყო და აი ეს რაღაც პატარ-პატარა ინფორმაციები, რაც მახსოვს, მართლა ბავშვობაში მოდიოდა და რაღაც საოცრებებს ყვებოდა. Წარმოუდგენელი მართლა ისე გულწრფელად რომ გითხრათ ძალიან იმიტომ რომ რაღაცები უნახო არა მაგრამ არის ეს საშუალება გააფრთხილებენო ამბობდით და ცოტა მეტი რომ მოვუსმინოთ შეიძლება რაღაცების თავიდან არიდება მაგრამ მაინც დაუჯერებელა ჟღერსთან როგორ უნდა აი რა რას უნდა მაშინ მას ვიტყვი მაშინ დღევანდელ შემთხვევაში დღევანდელ ამბავთან დაკავშირებით რა საერთოდ თქვენ როგორ აი ამერიკაში რა მოხდა ჩინური საჰაერო ძვერა 47 წლიდან მიმდინარეობს ეს კვლევა ამერიკაში და აქეთ საბჭოთა კავშირის მიმდინარეობდა ორივე მხარეს და ეს ორივე მხარე ეჯიბრებოდა ნაცისტური გერმანიაც იკვლევდა ამაზე ძალიან ბევრი ყველა მხარე იკვლევდა დაწყებული არ ვამბობ ის კომუნების პერიას პერიოდს რო ოფიციალურად გახსნა შედარებით იკვლევდა ორივე მხარე დოკუმენტაცია ორივე მხარე ეჯიბრებოდა ამ კვლევაში ზოგადად არის ნაწილი სიმართლის ნაწილი დეზინფორმაციის იტრო ეს კვლევა ასევე იყო და იგივე ატომური იარაღის გამოცდის დასაფარავად გამოყენებული ყველა მხარეს და ამიტომ ეს პირდაპირ მიიღება რაღაც რაღაცების არ შეიძლება მაგრამ ფაქტი ისაა რომ საზოგადოება რომელიც დედამიწაზეა ხო რომელიც ვითარდება ქვეყნები ეს უნდა იყოს შვიდა წლა არა კარგად ბედნიერად ბედნიერებაში უნდა ცხოვრობდეს ანუ მას გარკვეული თავის განვითარების გზა აქვს და გარკვეულმა ახალმა ინფორმაციამ არ უნდა ჩამოანგრიოს ეს უნდა იყოს შემზადებული ხო თვითონ ამ ანომალური მოვლენების კვლევის ამ სპეციალისტების თუნდაც უფოლოგების ამოცანა არის რომ საზოგადოება ნელ-ნელა ესე შემზადდეს გაიზარდოს შეეშველოს და ის რასაც მეცნიერება და უშვათ რაღაც საზღვარს მიაღწევს და ვერ ბედავს გააკეთოს, ამან მოიპოვოს ინფორმაცია ამ საკითხზე. და ამას მევინეთ შეკითხვა მომეც. იცით რა მაინტერესებს? კონტაქტორები თქვი თქვენ. აი ყველაზე მნიშვნელოვანი ხა მარიამი, მინდა რომ მარიამიც იყოს კონტაქტორი, იმიტომ რომ ძალიან აინტერესებს. ვინ არიან ეს ადამიანები? თუ გაქვთ რაიმე კონტაქტები მათ და რა სწყვებიან? როგორ ხდება ეს კონტაქტი? იგი ვიტყვი, ეს ვიტყვი და დავამთავრე და გავაგრძელებ ამას გადმოვალ.
Trebuie tu îți trebuie să îți faci vreo altă tare. Tu, anu, să cum ai mai șerum, tii don sazugădu, ba, am să arici, să arici am utzal, anu sazugădu, îți sudes cu obotul străgat să xte bolzesc da. Am îți sudes cu zaparul, mi-ar garcoli organul, bi an să xenți po organul, bi am să sot condet, sot spun am informații asta, da, am informații sunt aici în el din, unde am zădat din sazugădu, bă, cine asta, da, sunt aici cu șerum, ai sazugădu, bi psihoemoțiuri, pari, arciamo își alostro. Îmi dă didi gând să cobă, ce mi-a să îmi stăm calo epșerul, sunt. Utsebru, ai să gămoștez, da, movides. Treni, oilanei, oba, da, scobul religiu, da, n-am sare bulim, este un sfat, pe ce am o creioză, da, Adamian sus, sus, robi, șex, nu mai auște, da. Dar ce e contactul, ce e Adamian, e bine, musa, taba de bidan, e garcoul potențial, e uprometi, vidre, ce vorbi Adamian, e bine, am Adamian, e bine, sfat, sfat de la contactul, da, scobul, magali, te-ai spindat de la bidan, e sari, angelul, e bine, e ciuri, da, si, spindat de la bidan, sare bulim, uscoplan, e bine, demon, e bine, tu da, garda, sule, sule, piano, am hasa, garcoul potențial. Amidom, urcă mamă cu contactor, suta, uhoși și cu oameni, va ertiane, bam, cu am, asta, cu am potențial, da. Ucho planetele, visa, subție, tobe, ne zice, zisat, mati, nat, sa, bișore, ule, se dau arpat, itro, mat, areac, ce mosului supleba, este tata mienta, nu muzat, sau jet, cu ulep, smindă zale, vida. Amidom, este nimodin, sau jet, nati, sa, eptan, nati, sa, am, haltan, mosului, am contactor, eptan, mosului. Ჩვენ ვიღებთ ორი ტიპის ინფორმაციას. ერთი ტიპი ჩაუშვეთ ჩვენთან დაკავშირებული, რაც ჩვენ მფარველობას ეხებათ, უნდა რეგიონალურ სამკავშირის. Მეორე, რადგან უცხო პლანეტელები შემოდიან მასთან საურთიერთობოდ, ეს არის ზოგად საკაცობრიო ინფორმაცია, პლანეტარული ხასიათის ინფორმაცია და იქიდან გამომდინარე თუ ვის რა ფუნქციონალი აქვს, ამას გამორკვევას ვიწყებთ, აი ახლა ამერიკელები რო ცაში დაძლევენ ამას, ჩვენ უკვე დიდი ხანია 30 წელზე მეტი უკვე მიწაზე ვეძებთ აი ამ კონტაქტებს. Როცა ხდება ანომალიები ვეძებთ ადამიანის რომლის გამოც მოდიან და რვის გამოც მოდიან. Ან კონკრეტულ ადამიანებთან მოდიან კონკრეტული ინფორმაცია. Აი, როგორ გითხრათ, აი აიწყოთ ვიზაალების შემთხვევა, რაღაც მოფრინდა, მიფრინდა, ყოველთვის იქ არის ფიგურირებს ადამიანი, რომელიც მათთან კავშირშია, მათ ინტერესის სფეროშია და უკვე ამ ადამიანთან განსაკუთრებულს აკეთებენ ეს ადამიანები, იმიტომ რომ ხო განსაკუთრებულ პოტენციალს ეკითხვაც ეგ. Ამ ადამიანებს ეხსნებათ აი კონტაქტების ან კონტაქტების გარეშე უნარების, სიმღერის, პოეზიის, საუშად მიმართულების, პოლიტიკოსობის კურნალობის და ათასი, ანუ ყველა მიმართულება რა და განსხვავებით ჩვეულებრივი ჰიპნოზიდან, ჩვეულებრივი ჰიპნოზის და თუ არის თუ და ჰიპნოზება ადამიანს დააკურევინებ, მაგრამ რომ გამოდის ჰიპნოზი აღარ ახსოვს. Ეს მდგომარეობა რომელშიც შეყავთ ამან არ მიწელ ცივილიზაციებს, როცა უსნი რაღაც ნიჭებს, ეს ადამიანი იმ ესე კონტაქტის გარეშეც ეს ნიჭი უნარჩუნდება. Ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი კი არ აძლევენ ნიჭს, ადამიანში ხსნიან იმ ნიჭს, რომელიც ჩადებულია. შემოქმედებით. Ისე და უბრალოდ კარსაღებენ. ხო, მაგრამ რაღაც განსაკუთრებულს ხედავენ ამ ადამიანებს. ხედ ხო ხარ ენერგიას ხედავენ განსაკუთრებით. Ну, ახლა კონტაქტის გარეშე არ ხდება ეს. Ანუ ჩვენ უშუალოდ. ჩვენ და მარტო მე არა, ადამიანში რომ გავიგოთ ეხლა რომ შევამოწოთ, აი დანახვა. Ზოგ ადამიანს რაღაცები უნახავს, უბრალოდ იქიდან გამომდინარე, ზოგიერთი ადამიანი სკეპტიკურად აღიქვამს, მაინც ერიდებიან საჯაროდ ამაზე ვაპარებთ. Ძალიან დიდი მადლობა, მქონია რომ თემა მოუწურავია და თანამგზავრების შეგრძნება გაქვს, რომ თითქოს დამაჯერებელი თითქოს ვერ ხედავ. Ძალიან დიდი მადლობა. Კიდევ უნდა გვესტუმრო თავს ამ თემაზე. Მადლობა. ოღონდ მეც მომიყვანე დაუძინე. Შენ როგორ კონტაქტი? სიამოვნებით. უცხო პლანეტელების ელჩი. ელჩი. Და ჩვენ განვაგრძოთ.